Protesto aksiyası folklorik eşiğiz rehabilitasyon matkoni tadil obriyemek zagada kates aksiyas kolis mustavle biçe ortne rizga mızgasopulci sasalo prosesi çayışala mustakle bambolşom kompanya Liberty sopulci apetke biçe muşeb satarep satu toman kane bilo debida ne problem asala gaf rizga mızgzada ziyanda mustakle ba problemen bismo guarebasa apetke biçe çere basit xoz aksiyas manat ilebs kovuletis gamge boli sulfan evgenize şefto da problemis mo guarebasa apirdam sakat oz gare mutatvi sam ministro şiat xade berom salit xanda kavşurebi tuçkeba mokuleva satar moib sradgadan çest avlili masale bismi xadit компания салицес жопиробებს არღვევს. ყავს 5-ის 7-ის 7-ის 7-ი, იარება სკოლაში, არ გაქვს გზა, არ გაქვს პატრონი არ გყავს. ბადავინ არ გვისმენს შეთხოვნას და ხოთ საგვამოძო დაგვინახოთ და შევხედოთ გვეპატრონო. აბა უშვერ ნუ დაგვიწყვეტენ. სერი კილომეტრი გზა, ავტობუსი არ არის, მარშრუტკა არ არის, გზა არ არის, პატრონი არ არის, წყალია მთელი დღე ამღროული, ყოველ დღეურად. ერი წელიწადი ეხლა დაგვიდებია და არაფერი არ კეთდება. გარემოს დაცვის დამხედველობის დეპარტამენტში შემოვიდა ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ კვირიკეს მოსახლეობის საჩივარი, სადაც ისინი უჩიოდნენ წიაღით მოსარგებლე სუბიექტს, რომ ისინი არღვევდნენ კანონმდებლობას. დეპარტამენტის აჭარის სამსახურის მიერ გადამოწმებული იქნა ტერიტორია, აღმოჩნდა, რომ სარგებლობა ხდებოდა ლიცენზიის პირობების დარღვევით და ასევე ადგილი ჰქონდა წიაღით უკანონო სარგებლობას. ამ ეტაპზე დეპარტამენტში მიმდინარეობს მასალების დამუშავება, ასევე გამოთხოვილია შესაბამისი დოკუმენტაცია და მიღებული შედეგების გათვალისწინებით